President Maheli Muazara that Genilebas, Romlis Mihadita Soroktombers had Gilobrivit with Martolo Bisarchone Bichardeba. Chuan Davin arrested Ramdena Dakti Urad Monazeleoben, Zestaponism Horeblebi, Kalakshim Dinare Processepshi, Dadian Tuara Archonepse, Anna Pireben Tuara Miron, Momoval Archonepshi Monazeleoba, the Da Pixiron Sakutari Mokalakeo Brivi Positia. Pikropro Adamianabi proactive Radunaikon, Sazgodos Horvashi Chartuli. I Mati Pasuroba, Ganapirobus, Mere. Im Nihilis, რომელიც Vele Suda Dalisakeva, is a mat Sahopas for its horribazi. I Achenev Titonaris, Tavisik means Gamkargavi. Da Achenev dress, Amuchevali Aris, Baton Baton, Kremis. Da Mat Hazel, Beru Ramia Damogi Devuli. Altsilavelli, Ratman Dai, Wakte Ore. Sheniazis Gamot Missoplev Altsuna Condes. ძალიან ესეთი არჩევნები არა, ყველა უნდა მეიღოს ამ არჩევნებში მონაწილეობა რა, ჩემი აზრით. გადამწყვეტი არჩევნებია, ფიქრობ. რა ვიცი, ყველა სულჩევ რომ მივიდეს არჩევნებზე, მე ყოველთვის დავდივარ და ყველა სულჩევ მართლა მივიდეს და გულით და სულით დააფიქსიროს თავის პოზიცია. არჩევნებზე ყოველთვის დავდივარ და მიუხედავად იმისა, რა არჩევანს დააფიქსირებ, მნიშვნელოვანია მონაწილეობა თუნდაც საერთოდ არავის რომ არ მივცეთ ხმა, მაინც სხვებსაც მოუწოდებ, რა თქმა უნდა, მიიღონ მონაწილეობა ნებისმიერ არჩევნებში და დააფიქსიროს თავიანთი აზრი. თითოეული ხმა გადამწყვეტია ყოველთვის. არჩევნებშიც უნდა მიიღონ მონაწილეობა, რადგან ყოველი ხმა გადამწყვეტი არის. გამოკითხულთა უმეტესობა აცხადებს, რომ აქტიურად მონაწილეობს საარჩევნო პროცესებში, გრძნობს საკუთარ პასუხისმგებლობას ქვეყნის წინაშე და მოუწოდებს სხვებსაც ასევე აქტიური მოქალაქის სტატუსით ისარგებლონ.